ერთი კარვები, ჰამაკები, საქანელები, სპორტული შეჯიბრებებისა თუ სკაუტების ზონები, მოხსენებები ხელოვნებაზე, კულტურასა თუ ხელოვნურ ინტელექტზე, კონცერტი და დაბადების დღის გრანდიოზული ტურნე. 10 ივნისის ლისის ტბაზე ილიაუნი 11 წლის იუბილეს აღნიშნავს და მრავალფეროვან ღონისძიებებზე ყოველას გეპატიჟებათ. დეტალებზე ჩვენს ეთერში საუბრობენ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი გიგა ზედანია და ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ანა კვანჭილაშვილი. და უცილებლად უნდა აღნიშნოთ, ჩვენთან ერთად არიან სტუდენტები და კურსდამთავრებულები, იმისთვის რომ ბოლოს ივნისში ასრულონ ილიაუნის იმის პირველად ჩვენი მაყურებელი შეაფასებს, წინასწარ გილოცავთ. დიდი მადლობა. და გისურვებთ ბევრ მოწვევს კიდევ და ძალიან წარმატებებს. ბატონო გიგა, ესე გრანდიოზულად დაბადების დღეების აღნიშნა დაიწყა ჩარშა 10 წლის როდესაც გახდა ილიაუნი და როგორც ჩანს კარგად გაამართლა, იმიტომ რომ წელსაც აგრძელებს უკვე ტრადიციას. ზუსტად ეს იყო მიზანი, უბრალოდ მიზეზი ამისა, იმიტომ რომ ჩარშა 10 წლის იუბილე გვინდოდა რაღაც განსხვავებულ დაგვენიშნა და იმდენად კარგი გამოვიდა და იმდენად კარგი გამოხმაურება ჰქონდა პირველში ჩვენი სტუდენტებისგან, რომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს უკვე რაღაც ტრადიციად გვექცია და ყოველ ზაფხულს შევეცადოთ და სტუდენტებს შევთავაზოთ არა მხოლოდ გასართობი პროგრამა, რაც ხადია დაბადების დღეზე არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამედ ახალ უნივერსიტეტი ვართ, აკადემიური ელემენტი ჩავხდოთ შიგნით. ცხადია, ეს არ იქნება მოსაწყენი რაღაც 3-საათიანი ლექციები, იქნება მოკლე დისკუსიები საინტერესო თემებზე და საინტერესო სპეკარები. ხელოვნურმა ინტელექტმა მე განსაკუთრებით დამაინა. სხვადასხვაშორის აი ამ სწორედ ხელოვნურ ინტელექტს რაც შეეხება, ძალიან საინტერესო პროექტი იქნება წარსადგენი აქვს უნივერსიტეტთან დაკავშირებული, ძალიან ალბათ საქართველოში ყველაზე ვთქვა წარმატებული და ჭკვიანი ადამიანები ყავს ამ სფეროში, ვინც არის სანდრო ასათიანი და ზურა ჯიშკარიანი, რომლებიც ილაპარაკებენ ამ თემაზე და პირშამას წარადგენენ იმ პროექტს, რომელიც ჩვენთვის ძალიან საამაყოა. აი ამ პროექტს ვიტყვით რამეს თუ მანეთ კი, ანუ ალბათ ცალკე საინტერესო ამ თემის გაშვა, მაგრამ ჩვენ შევქმენით პირველი ქალი ბოტი, ეს არის ვებგვერდი, რომელსაც შეუძლია რომ დაინტერესებულ ადამიანებთან ინტერაქციაში შევიდეს, გააბას უწყვეტი დიალოგი, მიაწოდოს მათთვის საინტერესო ყველა ინფორმაცია და თუ რაიმე კითხვაზე პასუხი არ აქვს, ამ შემთხვევაში მოიძიოს ამ კითხვაზე პასუხი და შემდეგ დაუბრუნოს მომხმარებელს. საკმაოდ საინტერესო პროექტი არის, ხანდახან ეს ვიცინით ხოლმე, რომ ჩვენ შემცველს ვამზადებთ, თქო, ანუ სამსახურში, იმიტომ რომ რეალურად მართლა თუ სრულყოფილი არის ეს ბოტი, საკმაოდ ბევრი რესურსის, ადამიანური რესურსის დაზოგვა შეუძლია და თან საინტერესო არის, როდესაც ესაუბრები ქალ ბოტს და ეკითხები მას შენთვის საინტერესო შეკითხვებს და პასუხებს. ამას ნახავენ უკვე თქვენთან შამუხებზე, ვინც ამოვა. დაბადების დღეზე გვექნება პრეზენტაცია ამ პროექტის. ჩვენიერია. თქვენ ახსენეთ ბატონო გიგა, რომ სტუდენტებისთვისო და მე მგონი მარტო სტუდენტებისთვის არაა ეს დღე, იმიტომ რომ ნებისმიერ მსურველს, ვისაც უნდა რომ უქმები ოჯახთან ერთად კარგად გარემოში გაატაროს და გაერთოს, ყველასთვის კარი ღიაა. სრულიად, ანუ მართლა ყველა ეს ღონისძიება არის უფასო, არის ყველასთვის ღია და ჩვენ ყველა მეგობარს თუ გულშემატკივარს ვეპატეჟებით ხადია. გამიგვიმედეს რომ ამენტი ხელს უწყობს ეს კარგი ამინდებია. ხო, აი მაგაზეც ხადია რომ ასე რომ ცალკე უსურე ლოცულობ და ამინდის ღმერთისთვის რომ ამიტომ რამე არ გაფუჭდეს. ლოკაცია არის ლისის ტბა, ზუსტად კონკრეტულად რა ადგილზე იქნებით ესე დაბანაკებულები და გაშლილები? ლოკაცია არის ლისის ტბის მარჯვენა სანაპირო, ასე ქვია მისამართლეთ ასე უბნებით, მაგრამ ანუ მეტროდელისთან აი ესეთი მარჯვენა დაწახვით რომ აღვა. მაგრამ მეტროდელისთან იდგება ჩვენი სატრანსპორტო საშუალებები და ვისარგებლებ პარაგამ შემთხვევით 4 საათიდან 8 საათის შეფლით 15 წუთის ინტერვალით ივლის ლისის მიმართულებით და ანუ შეუძლიათ ჩვენ სტუმრებს რომ ისარგებლონ ამ სერვისით. განსაკუთრებით ველოდებით პატარებთან ერთად, იმიტომ რომ ანიმატორების პროგრამა გვაქვს როგორც ჩარშან და უბრალოდ ერთს დავამატებდი რომ რაღაცა ფესტივალის სახეს იღებს ეს უკვე საგანმანათლებლოს, იმიტომ რომ იქ არის სახალისო მეცნიერების კუთხე, სადაც ინტერაქტიულ ექსპერიმენტებს შეუძლია. კი, ზონებად არის ხო დაყოფილი? კი, ზონებად არის დაყოფილი. ამიტომ ყველა თავისი სასურველი ინფორმაცია მიიღოს. საინტერესო უნდა იყოს და ან მეცნიერების პოპულარიზაციასაც უწყობს ხოლს და მოკლედ გეუბნები. საპიკნიკე ზონა ნამა ინტერესა მე მაგალითად რა მოხდება ამ საპიკნიკე ზონაში? საპიკნიკე ზონა არის ძალიან ლამაზად მოწყობილი სივრცე, სადაც მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად შეგიძლიათ რომ ამოქვიდეთ, დაიკავოთ ეს ტერიტორია, მოწყობილი იქნება და სასიამოვნო მუსიკას მოუსმინოთ, წამოიღოთ რამე საკვები თუ გინდათ, ან გაერთოთ მთელი დღის განმავლობაში. პიკნიკი, ანუ ისე საშუალებას და ფუფუნებას დიდად არ აქვს თბილისში, ესეც აღნიშნოთ და არის. და იქნება კარგად მოწყობილი ჰამაკებით და სხვა სხვა. ეს მომეწონა კიდე.
ვიგვამებით ხო როგორ შეიძლება? ვიგვამებით, ვიც იქნება კაროები, რა ვიცი ხო. აქ ისე არის ჩვენი სტუდია გაფორმებული თქვენი დახმარებით, რომ უკვე ეჭვი აღარც არავის შეეპარება, რომ კიდე უფრო ბევრად კარგი იქნება ლისისტვაზე. ას თამაშობებია კიდე ძალიან მაგარი განძის ძებნა, სხვადასხვა რაღაცა ეს სკაუტების ზონაში იქნება. სკაუტების ზონაში არის მოსულ. აქაც ჩართვა ყველა შეუძლია, ყველა შეუძლია, იქ მოხდება ადგილზე დაანონსება, ანუ წამყვანი დაანონსებს სხვადასხვა აქტივობებს, ექნება სახელმწიფო პრიზების, სიმბოლური პრიზების მოგების შესაძლებლობა და სპორტული აქტივობები, ანუ ეს განძის თამაში, ანუ მინიშნებებით, ასე ვთქვათ, მე მგონი გაართობს ჩვენ სტუმრებს დღის პირველ ნახევარში. საღამოს კონცერტიც გველოდება. საღამოს გველოდება კონცერტი, წლევანდელი საკონცერტო პროგრამაც არის მრავალფეროვანი, მთავარ სცენაზე იქნება ნიუკამერსის, ასე ვთქვათ, კონცერტი, 6 ბენდი არის შერჩეული და ისინი მიიღებენ მონაწილეობას. ამის შემდეგ გვეყოლება ეკოდეისაძე და ვინდაფოლიო 1 საათიანი პროგრამით და შემდეგ უკვე გვეყოლება დიჯეი. ფიქრობ, რომ პირველი საათისთვის, 2:30-ისთვის ანუ პროგრამა დასრულებული. ბატონო გიგა, ჩვენ დავაანონსეთ, რომ გვექნება დღეს ილიაუნის ჰიმნის პრეზენტაცია. ამ ჰიმნსაც გარკვეული ისტორია, ხო, ნელ-ნელა იქნებოდა ესე. ესე გამოვიდა 2006 წელს დაიწყო მასზე მუშაობა, მე მაშინ არ ვიყავი რექტორი, მაგრამ მქონდა შემქმნელებთან ურთიერთობა და ასე ვთქვათ, შევუკვეთეთ გოგი ძოზუაშვილს და რატი ამაღლობელს მუსიკა და ლექსი. ისე მოხდა, რომ მაშინ მუსიკა დაწერა მხოლოდ გოგი ძოზუაშვილმა და 11 წელი ველოდებოდით სიტყვების დაწერას და აი 11 წლის გასვლის შემდეგ რატი დაწერა სიტყვები მართლა ძალიან კარგი ჩემი აზრით და ის სიტყვები, რომლებიც ზუსტად ასახავს ასევე ილიაუნის ფილოსოფიას, ხო? დამოკიდებულებას ცოდნასთან, იმასთან, რომ ჩვენ როგორი მნიშვნელოვანი თავისუფლება, როგორც მთავარი ღირებულება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ, თუ ჰიმში ეს ასახულია და ჩვენ სტუდენტებმა შეიძლება შესანიშნავად მოახერხეს მისი ესე თქო ჯაზ ვოკალის ფაკულტეტის სტუდენტებმა და კურსდამთავრებულებმა ჩაწერეს, ანას შეგვიძლია დვალს გავესაუბროთ, ეს პროცესი რამდენად საინტერესო და კარგი იყო, ალბათ ძალიან სახალისოც იქნებოდა, ხო? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის ყველა სახელით. ჩაწერა მართლაც საინტერესო იყო. მიქალ ბატონი ირნებრალიძემ შეკრება ერთობლივად ჯაზ ვოკალის ფაკულტეტის სტუდენტები და კურსდამთავრებულები და ასევე ილიაუნის ხალხურის გუნდის სტუდენტები. მართლაც მალევე ურთხეში ჩაწერეთ სიმღერა და ძალიან საინტერესო გამოვიდა. ამა შევაფასეთ ეხლა. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები და გვაქვს საშუალება თქვენ ჰიმნს პირველად მოუსმინოთ. გისმენთ.
ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, კარგ გართობას გისურვებთ ამ მოქმედებს ილისის ტბაზე და კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა, წარმატებები.